ახალი წელი ახლოვდება, ეს ის პერიოდია, რომელიც ბავშვებს განსაკუთრებულად უყვართ. მაკდონალდსმა გადაწყვიტა, რომ ჩერნოვეცკის ფონდის ბენეფიციარები კიდევ ერთხელ გაახაროს. ამ პატარა ანგელოზებს საახალწლო განწყობა არ ჰქონდათ, რადგან ისინი შეჭირვებული ოჯახებიდან არიან. თუმცა მათი მოწყენილობა მაკდონალდსის სივრცეში ტრადიციულად მხიარულებით შეიცვალა. შეხედეთ ბავშვების გაბწყინებულ თვალებს. აი ასე ერთობიან ჩვენი პატარა ბენეფიციარები ჩერნოვეცკის ფონდის კორესპონდენტთან ერთად. ძალიან გემრიელია. გემრიელი გამასპინძლების და გართობის შემდეგ ბავშვებმა მაკდონალდსისგან ლამაზი საჩუქრები მიიღეს, რამაც კიდევ უფრო მეტად აამაღლა მათი საახალწლო განწყობა. და აი ბოლოს გრანდიოზულ ნაძვის ხესთან შეიკრიბნენ ბავშვები და მოუთმენლად ელიან საჩუქრებს ჩერნოვეცკის ფონდისგან. შეხედეთ, ნაძვის ხის ვარსკვლავზე მეტად ბწყინავს ჩვენი პატარა ანგელოზების თვალები. დაე ბედნიერი ახალი წელი შემოსულიყოს თითოეული ჩვენგანის ოჯახში და არც ერთი ბავშვის თვალებზე ცრემლები აღარ გვენახოს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.